მოგესალმებით კომპანია კავკასია პროგრამას კლუბები გვამსწრებენ მეტალი წამყვანი მიხეილ ცაგარელი სირენ ტექნიკური პრობლემების გამო ჩვენ დაგვაგიან და ეთერში შესვლა მაგრამ არ აქვს ახლა კონსერვებას გავაკეთებთ ამ დროისა და ვისაუბრებთ თქვენთვის საინტერესო ასტროლოგიურ თემებზე უბრალოდ სკოლის ესე იგი პირველი და ნიშნული რომელიც დღეს უნდა გავითვალისწინოთ და დღეს არის ეს ყველაზე მნიშვნელოვანი და მე მინდა ყველა მექციოს ამას ყურადღებას დღეს იცით რომ საკრალური დღეა და ამას ჩვენ ადრეც გამოცხადეთ რადიოც გამოაცხადეთ ალგონე კავკასიის მშობლითაც და კითხვა მინდა გითხრათ ესე იგი რა შემდგომრობს იგი ორიანების დღეა ანუ ამ შემთხვევაში ორი რა ნიშნავს პირველ რიგში ამ წელიწადს მართობს მთვარე მთვარისას თქვა მთავარი ცხვი არის ორი ამის გარდა თქვენ იცით რომ მთავარი ცხვი ვერთხი წელიწადისა უკავშირდება 4-ს 4 შედგება 2-2-ისგან და ჩვენ ახლა გვაქვს რა დღეს 2 თებერვალი 02 ამას ემატება კიდევ რა 2020 წელი ისე 2-0 და 2-0 და აქ უკვე ესე იგი ნიშნავს იმას რომ სადაც უკვე ჩვენ ესეთი რიცხვები გვაქვს ეს უკვე დღე ძალიან მნიშვნელოვანია დამთხევა შემთხვევითი არ არის და უკვე საკრალური დღე ამიტომ ეს არის დღე რომელიც გვაძლევს საშუალებას რომ რაღაცა ჩავთქვათ მნიშვნელოვანი სამყაროს კოსმოს რაღაცა შეიძლება ვიოცნებოთ რაღაცა წარმოვიდგინოთ წარმოვისახოთ და აქედან გამომდინარე ეს მოგცემს საშუალებას რომ ესეთი დღე და მის ენერგია მინდა გითხრათ რომ არის ესეთი დღეები დამჯერეთ. Ბევრს ეს არ ჯერა, მაგრამ არის განსაკუთრებული დღეები, როდესაც ძალიან კარგია რაღაცის წარმოსახვა, როდესაც ძალიან კარგია რაღაცის ჩათქმა. ყველა ახლა შეიძლება ნებისმიერ დროს ვიოცნებოთ თავისთავად, მაგრამ რეალიზაცია მოცნებისა ან ჩათქმისა სხვადასხვანაირია. აი ზოგი არის დღეებისაც, როდესაც ძალა ეძლევა ამ რეალიზაციას და უშუალოდ იმ თქვენი სურვილის შემდგომი ასრულებისა, ან არ ეძლევა ამის საშუალება და ამიტომ ჩვენ დღეს გვაქვს სწორედ ესეთი საკრალური დღე, როცა ვამბობთ ეს ნიშნავს ამას, რომ განსაკუთრებული ენერგიების დღე არის დღე, რომელიც ასევე გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ ეს ყველაფერი დღეს გავაკეთოთ, მოვიმოქმედოთ, ანუ ჩაუთქვათ და უშუალოდ თუ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენ ცხოვრებაში პირველ რიგში ეს კარგი იქნება თუ გაგეთდება საღამოს 20 საათზე, აქ კიდე გვემატება ნახეთ, ანუ საღამოს 8 საათი, ეს არის 20 საათი რეალურად, აქ კიდე კიდე ერთი 2 ემატება და კიდევ ერთხელ შეგიძლიათ თქვენ, ესე იგი, შეგიძლიათ ლოცვითაც გააკეთოთ ეს სურვილების შემდგომი აღსრულების, ასე ვთქვათ, რიტუალი, შეგიძლიათ უბრალოდ ჩვეულებრივად დაუშვათ წარმოედგინოთ, რა გინდათ რომ მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, ან მოდით ვთქვათ, ასე უბრალოდ ჩაუთქვათ თქვენ თავს სურვილი, შეიძლება ჭიქით ჭიქაში ხელში უბრალოდ ჭიქა გქონდეთ, კარგი იქნება აქ წითელი ღვინო სხვათა შორის ამ ხრივ, ძალიან კარგი იქნება, იმიტომ ღვინის მატლი ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში, თუ გვაქვს, ნუ შეიძლება ჩვეულებრივი ღვინოც იყოს კი ბატონო შეიძლება ყოველგვარი სასმელის გარეშეც და სანთელთან ვიმუშაოთ 2 წალი სანთელი ავიღოთ თეთრი ფერის კარგი იქნება ამ სანთელთან მუშაობა იმიტომ ცაცხლის ენერგია გადამტანი ენერგიისა ყოველ შემთხვევაში 20 საათზე საღამოს ან 22 საათზე თუ 20 საათზე ვერასწრებთ 22 საათზე თუ ორივეჯერ იქნება ეს კიდევ უკეთესი თუ 20 საათზე შეძლებთ დღეს საღამოს და ასევე შემდგომ 22 საათზე ნახეთ კიდევ 2-იანი ემატება ამას კიდევ უკეთესი იქნება ესე იგი 2 თებერვალი 02 2020 წელი 20 და 20 და კიდევ ამას ემატება 20 საათი საღამოს ან 22 საათი ან ორივე ერთად 20 საათი და 22 საათი შეიძლება ორივეჯერას დაუშვათ ამთოდ სანთლები ორივეჯერ დაუშვათ შეგიძლიათ ღვინის გარეშე ან ღვინოსთან ერთად ჩაუთქვათ და ისურვოთ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენ ცხოვრებაში ამ წლის განმავლობაში. აი ესეთი საკრალური დღე გვაქვს და ამიტომ ხალიდან მოდით ნუ გავუშვებთ ესეთი დღე ძალიან იშვიათია რომ ამდენი ერთნაირი ნუმეროლოგიის პრინციპიდან გამომდის უკვე ამდენი დღეების ერთ და იგივეობა ხშირად გვაძლევს მეორებ შესაძლებლობას იმისა რომ ამ საკრალულ დღეს რაღაცა ასე თქვა ჩათქმული რაღაცა სურვილი გამოხატული შემდგომ გახდეს ასე თქვა წარმატების მომტანი ან შემდგომ რეალიზაცია მოხდეს მისი. ამას ჩვენ არაერთხელ ხვდებოდით, მინდა გითხრათ რომ არიან ადამიანები რომელსაც ეს კარგად იციან, მათ შორის აი თქვენ გახსოვთ ჰომეოპათი ალბათ თინა თოფურია, სხვათა სტომარი მყავდა რადიო ფორტუნაში გუშინ და მანაც ისაუბრა ამ საკრალულ თემებზე და მას აქვს შეიძლება ესეც საინტერესო ჯადოსნური ჯოხი და იცის სწორედ ეს დღეები, როდესაც აი ამ ჯოხთან ერთად ის რაღაცას ჩაუთქვავს საკუთარ თავს და ნუ ყოველ შემთხვევაში წლების განმავლობაში მან ძალიან კარგად იცის რომ არა მარტო მისთვის, არამედ მისი ახლობლებისთვის თუ რა მნიშვნელობა აქვს ამ დღეებს და რამდენი რამ აუსრულდათ მათ. ამიტომ ყავს ესეთი ადამიანები, ვისაც აქვს ესეთი დაკვირვებები, ესეთი ასე ვთქვათ გარკვეული ტესტები ამასთან დაკავშირებით
დაკავშირებული და აქედან გამომდინარე ესეც უკვე ფაქტორია, ასე ვთქვათ, იმისა, რაც ხელს უწყობს შემდგომ განვითარებას, წინსვლას, წარმატებებს და შემდგომ. ამიტომ მოდით ნუ დავკარგავთ დღევანდელ დღეს, ეგ საღამოს დღეს 20 საათზე, შემდგომ 22 საათზე ავანთოთ 3.2 წალი და ჩაუვთქვათ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენს ცხოვრებაში. თუ იქნება ღვინის ხელში, კი ბატონო, 3 შეგიძლია დაეჭიროთ ერთ ხელში, მეორე ხელში ღვინო და აი ესეთი სახითაც თქვენ შეგიძლიათ სხვაჩვენს ძალიან კარგი იქნება ამ ფორმით შეგიძლიათ ლოცვად შეატაროთ და მერე ჩაუვთქვათ თუ რა გინდათ რომ მოხდეს თქვენს ცხოვრებაში თხოვეთზე და ძალებს ფარველ ანგელოზებს, თავარ ანგელოზებს რომ მათ დახმარება გაგიწვიონ აი ამ თქვენი სურვილის ასრულებაში და აი ესე მოდით აი ეს დღე არ დავკარგოთ და ეს საათები ამ ხრივ გამოვიყენოთ. ეს დღეს არის საკრალური, მოდით ვთქვათ ასე, ლოცვის დღე თუ გინდა თქვათ ასე, ჩათქმის რაღაცის ჩათქმის დღე, რაღაც თქვენი იდეების შემდგომი რეალიზაციისთვის აუცილებელი დღე, იფიქრეთ ამაზე. ეს ყველაფერი შემდგომ ახდება. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ამ კუთხით. ეხლა რაც შეეხება უკვე ასტროლოგიურ ჩვენს პროგრამას, ანუ რა ტენდენციები გველოდება და რა ტენდენციებია უპირველეს ყოვლისა შემდეგ კვირაში მოსალოდნელი ზოდიაქოს ნიშნათათვის, აი ამით დავიწყოთ. პირველ რიგში მოდი დავიწყოთ ეგ ცეცხლის სტიქის ვერძი ზოდიაქოს ნიშნით, პირველი ნიშანია და ამიტომ ტრადიციულად ვერძით ვიწყებთ. მოგეხსენებათ, ეხლა მზე გადის მერწყული ზოდიაქოს ნიშანს, რომლის ჰაერი სტიქიას განეკუთვნება. ჰაერი კი მოგეხსენებათ, კარგად აღუევს ცეცხლის სტიქიას. აი ცეცხლის სტიქიის წარმოქმნილი ვერძი, ამიტომ ვერძი ამ პერიოდში ძალიან აქტიურია, ძალიან ენერგიულია, ძალიან ინიციატივიანია, ფრიად თქვათ, გონებამახვილია და მეტად კონტაქტურია. ეს ის პერიოდია, რომლის ობისას თქვენ შეიძლება აუხსნათ საინტერესო ახალი პერსპექტივების წინაშე. ეს ის პერიოდია, როდესაც ბიზნეს სფეროში შეგიძლიათ შემოქმედებითი კუთხითაც აუცილებლად თვითხოვს იმას, რომ ეს ტონუსის შემცირების კუთხით თქვენ არ გადაეტვირთოთ სარისკო მოქმედებას, მოვერიდოთ რაღაც განსაკუთრებული მნიშვნელობის საქმეს აქ ნუ შევასრულებთ და ამ ხრივ იყო ცოტა ფრთხილი და წინდახედული ყოველდღიური საქმეებით შემოვიფარგლოთ. და მაინც გახსოვდეთ რომ და დაღლილობა რადგან არის აქ მაღალი უკვე მეტად დავისვენოთ, მაგრამ ამავდროულად საქმესაც უნდა მივხედოთ, იმიტომ რომ საქმიანი კუთხით ამ პერიოდს აქ უდავოდ სასიკეთო შესაძლებლობები, მათ შორის ხელსკობს იგი პროფესიონალურ წინსვლას და განვითარებას, კარიერულ წინსვლას, პროფესიონალურ რეალიზაციას თქვენი იდეებისა და რეალიზაცია ამ იდეებისა ძალიან მნიშვნელოვანია, რატომ? იმიტომ რომ მზე ახლა იმყოფება თქვენს ეგრეთ წოდებულ მეათე ასტროლოგიურ სახლში, ეს არის კარიერული სახლი. რაც ხელს უწყობს თან კარგი ასპექტი აქვს მზეს მარსის პლანეტას, რაც ნიშნავს იმას, რომ ხელს უწყობს საქმიან წარმატებებს, რაც თავისუფლ ხელს უწყობს პროფესიონალურ წინსვლას, კარიერულ განვითარებას. ამიტომ ნებისმიერი პროფესიონალური საკითხი შეგიძლიათ ძალიან კარგად და ადვილად გადაწყვიტოთ. ეს პერიოდი ძალიან კარგია შემოქმედებითი მუშაობისათვის, სამეცნიერო კვლევითი საქმიანობისათვის. აქ შეგიძლიათ ძალიან პერსპექტიული საქმიანი ურთიერთობების ჩამოყალიბება, იდეების მეორე კონკრეტული რეალიზაცია. ერთადერთი კიდევ რაც ითხოვს აქ ყურადღებას ამ კვირის განმავლობაში ჯანმრთელობის გარდა, ეს არის ფინანსური საკითხი. ანუ რა, მოერიდეთ ყველა სახის სარისკო მოქმედებებს, სარისკო ხარჯებს. აი ეს არის ერთადერთი. ის იგი ოდნავ მაინც საეჭვო თუ არის რაღაცა პროექტი, ან რაღაცა დაუშვათ ისეთი იდეა, სადაც თქვენ უნდა ჩადოთ ფული, მაგრამ ცოტა სარისკოა. აი მოერიდოთ ამას.
აი ეს იგი ჯანმრთელობის საკითხები და ეს არისკო ფინანსურ ასე ვთქვათ დაბანდებებს მოვერიდოთ. და ნუ გადავიტვირთებით პირველ რიგში. სხვა მხრივ საქმიანი კუთხით მეორე აქ საკმაოდ კარგი პროფესიონალური შესაძლებლობები გაქვთ. რაც შეეხება ტყუპების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, საკმაოდ კარგი პერიოდია ტყუპებისთვის, თუმცა ეს ნიშანი ფრიად აქტიურია, ენერგიულია, ინიციატივიანია, ამიტომ გონება מחვილობაც საკმაოდ მაღალ დონეზე აქვს, თუმცა უცხოენების ასათვისებლად საკმაოდ კარგი პერიოდია. ეს პერიოდი ძალიან კარგია იმ მხრივ, რომ თქვენ შეიძლება იპოვოთ ის ადამიანები, რომლებიც აბსოლუტურად იზიარებენ თქვენს ხედვებს, თქვენს იდეებს და ხელს სწყობენ ასევე სხვა შორის თქვენი იდეების მეტად რეალიზაციას. მოგზაურობისა და მგზავრობისათვის, უცხოელებთან კონტაქტებისათვის ძალიან კარგი პერიოდია, იმიტომ რომ მზე ეხლა გადის მე-9 ასტროლოგიურ სახს, რომელიც მართავს სწორედ უცხოეთს, უცხოელებთან კონტაქტებს, ამიტომ რაც შეიძლება მეტი გქონდეთ კონტაქტურობა, კომუნიკაბილურობა, შეხვედრები, მოლაპარაკებები, სხვა სახის დისპუტებში, სემინარებში მიიღეთ მონაწილეობა, გააფართოეთ მეგობართა წრე, ნაცნობთა წრე, ეს ყოველივე ხელს შეუწყობს თქვენს წინსვლას და წარმატებებს. და ამჟამად მოდით ისიც, რომ ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას აქვს შორის აი ურთიერთობა ფსიქოლოგებთან, ფსიქოლოგიური კონსულტაციების კუთხით, ამ ხრივაც ეს პერიოდი კარგი, ახალი სამსახურის დასაწყებად, ძალიან კარგია, შეიძლება ახალ საინტერესო პროექტში ჩაერთოთ და მის რეალიზაციაში, ხელშეკრულებების დასადებად, იურიდიული საკითხების გადასაწყვეტად ეს პერიოდი ასევე მეტად სასიკეთოა. ზოგიერთ თქვენთაგანი შეიძლება აღმოჩნდეს ხოჭის მემკვიდრეობის მიღების წინაშეც კი და არის გამორიცხული, აქ შეიძლება პირად ურთიერთობებში ზოგიერთი აქ შექმნის ოჯახს და უშუალოდ ზოგიერთის ურთიერთობა უფრო მაღალ დონეზე ავა, სასიყვარულო პარტნიორული, ამიტომ პერიოდი ყოველხრივ სასიკეთოა, რომელიც ითხოვს აუცილებლად აქტიურ მოქმედებას თქვენი მხრიდან. და ახლა ამის წინაპირობა კიდევ რა არის? ამის წინაპირობა არის ის, რომ თლიანობაში თებერვალის აი ეს პერიოდი უკვე ძალიან კარგია. ამას სხვადასხვა ჩვენ ცოტა ხანში ვისაუბრეთ, ზოდიაქოს ნიშნებს დავასრულებთ ამის მერე, მაგრამ ახლა მოდით აღმოჩნდეთ, რომ თებერვალი რადგან პოზიტიური თვე არის ენერგეტიკის კუთხით, დედამიწა პოზიტიურ ენერგო ველშია, ამიტომ ეს ყველა ნიშანს და ყველა მოვლენას ხელს უწყობს მეტად, ასე ვთქვათ, განვითარებასა და წინსვლაში პოზიტიურ ენერგიების მოზღვავებაში, ამიტომ თითქმის ყველა ნიშანს, აი ხა კუროსაც კი, რომელსაც ხა ენერგოტონუსი დაბალი აქვს, სხვა წლებისგან განსხვავებით, აქ პროფესიონალური კუთხითაც კი მიეცა წარმატების შანსი და შესაძლებლობა. ხო, იმიტომ რომ ეს დედამიწის ენერგოველი პოზიტიური ყველა სახის ნეგატიურ გამოვლინებებს მეტნაკლებად აკრობს და უფრო ასე ვთქვათ, მათ პოზიტიურ ელფერსაც აძლევს. ამიტომ განსხვავებით დაუშვათ აი ბოლო რიცხვებიდან, იგივე იანვრისა, თუნდაც აი მთლიანობაში, ახლა უკვე აი მკვირიდან თანდათან ჩვენ ვიგრძნობთ აი განსაკუთრებით 5 რიცხვის შემდგომ თებერვლისა, რომ პოზიტიურ ენერგოველი დედამიწისა ქმნის თითქმის ყველა ნიშნისთვის სასიკეთო შესაძლებლობებს, შანსებს, და უფრო დადებით გუნება განწყობას და ასე შემდგომ. და შეიძლება კერჩხები ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს თქვენ ენერგოტონუსი აქ ასევე შედარებით ასე შემცირებული, ამიტომ ზედმეტად ნუ გადაიტვირთებით სარისკო მოქმედებებს აქ მოდით მოვერიდოთ და დრო და დრო დავისვენოთ აუცილებლად ეს თქვენს ორგანიზმს აქ ჭირდება რომ მოიკრიბოს ძალები. მოდით დავუშვათ რომ უკვე ამ კვირიდან განსაკუთრებით 5 რიცხვიდან თქვენ იგრძნობთ რომ აი პოზიტიური ასპექტები იქნება ცისკაბადონზე რა მთვარის კვანძებისა პლანეტა მერკურისთან ეს ხელს შეუწყობს მეტად ზოგიერთ თქვენი საინტერესო იდეის მოულოდნელ და პრაქტიკულ რეალიზაციას. მიზანს ტრაპეზის ზრდას თქვენში. ეს ის პერიოდი, რომ ხელს შეუწყობს ძველი შეცდომების გამოსწორებას. აქ თქვენ ჩადებთ საძირკვალ შემდგომი თქვენი ცხოვრების სრული წინსვლისა და წარმატებებისა. ეს ის პერიოდი, რომ მსოფლიოს აუცილებლად უნდა აღიქვსოთ ოპტიმიზმით. ეს უფრო მეტად ხელს შეუწყობს თქვენი იდეების რეალიზაციას და მეტად საქმიან წარმატებებს. რაც შეეხება ლომის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია ლომთათვის, იმიტომ რომ ენერგოტონუსი თქვენი საკმაოდ მაღალია, აქ უამრავი საინტერესო შესაძლებლობები მოგეცემოთ თქვენ და ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას თანამშრომლობისთვის კარგი პერიოდია, პერსპექტიული ნაცნობობისთვის, ეს პერიოდი ხელს უწყობს ფინანსური მდგომარეობის გაუმჯობესებას, მით უმეტეს მზე აქ იმყოფება თქვენს მე-7 ასტროლოგიურ სახლში, რაც ძალიან კარგია, მათ შორის პარტნიორული ურთიერთობებისათვის ხელს უწყობს იგი ასე ვთქვათ იურიდიული საკითხების მოგვარებას, მოწესრიგებას, აქ უფრო მეტად დიპლომატიური ხდებით, რაც ხელს უწყობს ასევე დიპლომატურად ნებისმიერი პრობლემის გადაწყვეტას და არა ჯიქურ, მოდი ვთქვათ ასე. ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას თქვენ შეგიძლიათ აქ ბიზნესი განავითაროთ თქვენი. შემოქმედებითი რეალიზაცია მოახდინოთ თქვენი პოტენციალისა. აქ შეიძლება ახალი ვთქვათ არა მარტო შემოქმედებითი პროექტის წინაშე აღმოჩნდეთ, არამედ ახალი მატერიალური წყაროები იპოვეთ.
რაც გამოჯობესებს თქვენს ფინანსურ მდგომარეობას. აქ შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ ფრიად საინტერესო ახალი პერსპექტიული კოლექტიური მათ შორის პროექტების წინაშე. აქ ზოგიერთ მომენტში აღმოჩნდება მივლინებაში საქმიანი ურთიერთობებისა და მოლაპარაკებებისთვის, ასევე ეს პერიოდი მეტად ნაყოფიერი. ამიტომ მთლიანობაში იგი ხელს უწყობს თქვენს განვითარებას, წინსვლას, ახალი პერსპექტივების დასახვას და მატერიალიზაციას. რაც შეეხება ქალწულის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, მოდით დავუშვათ, რომ ეს პერიოდი ითხოვს ისო ყურადღებას ჯანმრთელობის მიმართ. ჯანმრთელობა ჯერ კიდევ არ ამდგრადია, იმუნიტეტი მაინც შედარებით დაბალი, ამიტომ ეცადეთ არ გაცივდეთ, მეტი დაისვენოთ, კარგად გამოიძინეთ და ასე შემდგომ ორგანიზმს მიეცით თქვათ აღდგენის საშუალება ენერგიისა, მაგრამ ამავდროულად პოზიტიურ ასპექტებია სისკაბოდნზე იუპიტერისა, მაგალითად ნეპტუნთან, ასევე პლანეტა ვენერასთან. ეს ხელს შეუწყობს რას? იმას, რომ თქვენ უკვე შეძლებთ კარიერული თვალსაზრისით საქმიანი კუთხით მეტად განვითარებას, მეტად წინსვლას. აქ შეიძლება სხვათა მხრიდან თქვენი აღიარების წინაშე აღმოჩნდეთ. აქ ფინანსური სტაბილურობის დამყარების ტენდენცია ასევე არსებობს და ამ ხრივაც კარგი ერთ-ერთი, ესე იგი დღევანდელი და ხვალინდელი დღე ითხოვს ყურადღებას რა მხრივ. აქ შეიძლება ცოტა დაიძაბოს სიტუაცია მაგალითად ოჯახში. ან რაღაცა დაუშვათ გაფუჭდეს სახლში. რისი ტენდენცია არის, მაგრამ აუცილებლობა ამის არ არის, მაგრამ თუ ესეთი რამე მოხდა, ამასაც შვიდად მეუდექეთ და საქმიანად რო იტყვი. ამ მთლიანობაში ეს პერიოდი საქმიანი კუთხით სასკეთოა, თუმცა ჯანმრთელობას მეტად გაუფრთხილდეთ და ნუ გადავიდურთებით ზედმეტად. რაც შეეხება სასწორო ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, საკმაოდ კარგი შემოქმედებითი პერიოდია თქვა, იმიტომ რომ ტონუსის სასწორად აქ მატულობს, გონება מחვილობა საკმაოდ მაღალ დონეს აღწევს, კომუნიკაბილურია ფრიად ეს ნიშანი, ამიტომ შემოქმედებითი კუთხით, ბიზნეს საქმიანობის კუთხით ეს პერიოდი ძალიან კარგი. ამიტომ მზე იმყოფება ახლა მეხუთე ასტროლოგიურ თქვენს სახლში, რაც ნიშნავს იმას, რომ აქ აღიარების დაფასების ფაქტორი სხვათა მხრიდან თქვენდამი მოემატებს. ეს პერიოდი ხელს უწყობს ასევე პირადი ურთიერთობების გამოჩებესებაში, ახალი რომანტიკული თავგადასავლების წინაშე აღმოჩნდეს ზოგიერთი თქვენთაგანი, იპოვოს თავისი სიყვარული რო იტყვიან. ეს ის პერიოდია, რომლის შეუძლებლობისას შეგიძლიათ არსებული ურთიერთობები უფრო მაღალ დონეზე აიყვანოთ და ფრიად ჰარმონიული ელფერი შეძინოთ მათ. ეს ის პერიოდია, რომლის შეუძლებლობისას თქვენ შეგიძლიათ აქ მიიღოთ დახმარება თანადგომა ახლობელთა მხრიდან, მეგობართა მხრიდან, რაც ხელს შეუწყობს ასევე ზოგიერთ თქვენი იდეების და გეგმების რეალიზაციას. აღნიშნოთ ის, რომ ზოგიერთ თქვენთაგანი ფინანსურადაც კი დაგეხმარება, უბრალოდ ზოგიერთი მათთაგანი ფინანსურადაც კი დაგეხმარება თქვენ თუ ესეთი აუცილებლობა იქნა. განსაკუთრებით აი 5 რიცხვიდან, მოდი თქვათ ასე უკვე აი თქვენ შეიძლება ხა ყველა ნიშანს ეხება, ეს აი 3-ში და 4-ში შეიძლება ნაკლებად იგრძნოთ კიდე ეს ტენდენცია, მართალი უკვე იწყება ეს პოზიტიური პერსპექტივები ხვალიდან, მაგრამ ნუ 3-ში და 4-ში კიდევ შეიძლება ისე ვერ იგრძნოთ, როგორც უკვე 5 რიცხვიდან, სადაც უკვე ეს სასკეთო პერსპექტივები კიდევ უფრო მეტად გაუვლებიან და მოემატებიან, უფრო თვალშესაცემი გახდებიან ყველა ზოდიაქოს ნიშნისთვის, მათ შორის სასწორისთვის და აქ უკვე ეს პერიოდია, როდესაც თქვენ შეგიძლიათ აშკარად, მოდი თქვათ ასე, შეძლოთ საკუთარ შემოქმედებითი ნიჭის დაუნარის ახლებურად გამოვლენა და ძალიან სარფიან პროექტებში ჩაბმა. რაც შეეხება მორიელი ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, ეს პერიოდი, როდესაც მორიელთა უმრავლესობა შეძლებს აქ მოწესრიგებას თავისი საქმეებისა, საკითხებისა, ქმნის კომფორტულ სიტუაციას და მთლიანობაში მოდით ასევე აღნიშნოთ, რომ აქ საკმაოდ მატულობს შრომის უნარიანობა, თუმცა ჯერ კიდევ გახსოვთ, რომ ტონუსი შედარებით დაბალი, ამიტომ მაინც ზედმეტად ნუ გადაიტვირთებთ, ეცადეთ არ გაცივდეთ ამ კუთხით. ეს პერიოდია, რომლის ველობისას თქვენ შეიძლება საკმაოდ კარგ შედეგებს მიაღწიოთ და მოდით აღნიშნოთ ასევე ისიც, რომ ეს პერიოდი, როდესაც შეიძლება არაერთი სასიამოვნო სიურპრიზის წინაშე აღმოჩნდეთ და ეს სიურპრიზი შეიძლება სხვა შორის შემოეტანონ დავუშვათ შვილებმა, შეიძლება სასქესო პარტნიორებმა, ზოგიერთმა ნათესავმაც კი. აქ მზე იმყოფება თქვენს მეოთხე ასტროლოგიურ სახლში, რაც სწორედ ამ მოვლენებზე მიუთითებს და განსაკუთრებით 5 რიცხვიდან სვემორიელები იგრძნობენ, რომ აქ სხვა შორის სხვა სახის წარმატების ფაქტორი მოიმატებს, აქ სოციალური სტატუსი მოიმატებს, თქვენი შეიძლება ახალი პერსპექტიული საქმიანი პარტნიორული ურთიერთობების წინაშე აღმოჩნდეთ, რაც ხელს შეუწყობს მთლიანობაში თქვენს ასევე წინსვლას და წარმატებებს. რაც შეეხება მშვილდოსნის ზოდიაქოს ნიშნით დაავადებულებს, ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდია წლის განმავლობაში ალბათ თქვა, იმიტომ რომ ტონუსი აქ საკმაოდ მაღალია. აღნიშნოთ, რომ აქ უამრავი საინტერესო კარგი სასიამოვნო ემოციის წინაშე აღმოჩნდებით, მნიშვნელოვანი მოვლენების წინაშე შეიძლება აღმოჩნდეთ, ენერგიულობა მატულობს, კომუნიკაბილურობა, შემოქმედებითი
გამოვლენებების ფაქტორი თქვენი ნიჭისა და უნარის აქ აშკარად მოიმატებს შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან საინტერესო სასარგებლო ნაცნობობის წინაშე განავითარო თქვენი ინტელექტუალური პოტენციალი ძალიან კარგი ასპექტია იგივე საგანმანათლებლო სფეროსთან ურთიერთობისათვის სამსახურო კვლევითის საქმიანობისათვის დავუშვათ ისიც რომ ეს ის პერიოდი რომ მსგავს ახლობლებთან ურთიერთობების გაუმჯობესებას აქ შეიძლება ზოგადად თქვენთაგანი აღმოჩნდეს ახალი სასიყვარულო რომანტიკული კონტაქტების და სხვა საქორწინო ურთიერთობების წინაშეც კი ძალიან კარგი პერიოდია ყველა სახის მოლაპარაკებებისათვის, საზოგადოების წინაშე გამოსვლისათვის. ეს პერიოდი ხელსკობს სარეკლამოსოდ კომპანიების ფრიად სასიკეთო წარმართვას. ამიტომ მთლიანობაში ეს კარგი თქვენთვის პერიოდია, საერთოდ ასევე მეტად აქტიურად გამოვთ. რაც შეეხება თხისკას, მიწის სტიქიის წარმოადგენელ ნიშანს, აღნიშნოთ, რომ ენერგოტონუსი თქვენი მაინც ცოტა შემცირებული, ამიტომ თხისკებო ძალიან გადაიტვირთებით. გასაგებია, რომ გამარჯვების პლანეტა ახლა იუპიტერი მაინც თქვენ ზოდიაქოს ნიშანშია და წარმატების ფაქტორი ამ წლის განმავლობაში მაინც თქვენ საკმაოდ მაღალი გაქვთ, მაგრამ ამ წარმატებულ მთლიან წლის განმავლობაში თქვენს გაქვთ გარკვეული ასე ვთქვათ პერიოდები ცოტა აღმავლობისა, მე ნაკლებად აღმავლობისა და შემდგომ აი ეს პერიოდი ის არის, როდესაც აღმავლობის ტენდენცია ნაკლები ამ კუთხით რომ ენერგოტონუსი მცირდება, არ გაცილდეთ, არ გადაიღალოთ ტრაუმულარული ტენდენციების წინაშე არ აღმოჩნდეთ, რისი ალბათობა მაინც აქ მაღალია, მაგრამ თუ ამას გაითვალისწინებთ და გარკვეულწილად დაასვენებთ კიდევ საკუთარ თავს, მაშინ სათანადოდ, მაშინ ბიზნეს საქმიანობის კუთხით, პროფესიონალური კუთხით ძალიან კარგი პერიოდი. ეს ხელსკობს სხვა შორის შემოსავლის თქვა ზრდას და ან დაუშვათ მოპოვებას იმ ფაქტორებისა, რომელიც ხელსკობს თქვენი შემოსავლის შემდგომ ზრდას. ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას, უნდა ვთქვათ ასე, თქვენი გავლენის სფერო სხვებთან მიმართებაში მოემატებს. ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას თქვენ შეძლებთ ასე ვთქვათ პროფესიონალურ განვითარებას და წინსვლას და ასევე მოდით დავუშვათ, რომ ეს ის პერიოდია, რომლის ველობისას აქ იუპიტერის და მერკურის ჰარმონიული ასპექტი ნეპტუნის პლანეტასთან ხელს შეუწყობს ასევე თქვენი შემოქმედებით ინჭის და უნარის ახლებურად გამოვლენას. და აქვე მოდით დავუშვათ, რომ გარკვეული წყალქვეშალინება აქვს ამ პერიოდს და რასთან არის ის დაკავშირებული. შეიძლება ზოგიერთმა მოდით ვთქვათ ასე ახლობელმა ცოტა იმედგაცრუება გამოიწვიოს თქვენში. ამაზე მეტყველებს სწორედ ვენერას დაძაბული ასპექტი კარმულ კვანძებთან და აი ეს შეიძლება იყოს სწორედ ამ ტენდენციებთან დაკავშირებული. რაც შეეხება მერწყულის ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, მერწყული ახლა მთავარი ფავორიტი, ამიტომ რომ ახლა გადის თქვენ ზოდიაქოს ნიშანს, ამიტომ ენერგოტონუსი საკმაოდ მაღალი გაქვთ. ეს ნიშანი ფრიად ენერგიული, აქტიურია, წარმატებულია, եղვლიანი, ოპტიმისტურია, ძალიან გონებამახვილია. ეს ის პერიოდია, როდესაც არაერთი იდეა პროექტის წარმატებით რეალიზაცია შეგიძლიათ. ეს ის პერიოდია, როდესაც თვითრწმენა საკუთარი თავისადმი მატულობს. ეს ის პერიოდია, რომლის შენობისას თქვენ შეგიძლიათ არაერთი საინტერესო პერსპექტიული წინააღმდეგობის წინაშე აღმოჩნდეთ და გააკეთოთ საბოლოო არჩევანი. თუმცა სანამ საბოლოო არჩევანს გააკეთებთ, მაინც კარგად აწონდაცონეთ ყველა ასე ვთქვათ პერსპექტივები, რათა სულ სწრაფობის შედეგად არ ეჩქაროთ ზედმეტად. დაუშვათ ისიც, რომ ეს ის პერიოდია, როდესაც მაინც აკონტროლოთ თქვენი ემოცია, იმიტომ რომ ემოცია ცოტა გამწაფრებული აქვს თქვენი და ემოციაზე დაყრდნობით სულ სწრაფი მოქმედება არ იქნება უფრიანი, ეს მხოლოდ შეცდომის თვალსაზრისით იქნება. მაგრამ სხვა მხრივ თუ ამ ტენდენციას გავითვალისწინებთ, მოითამაშოთ, რომ მთლიანობაში პერიოდი არის საკმაოდ კარგი ყოველმხრივ, მათ შორის ხელსკობს კი მატერიალური პრობლემების გადაწყვეტას და ბევრ სასიკეთო ცვლილებებს თქვენს ცხოვრებაში. რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშნის დაავადებულებს, აი თევზებს ახლა ჭირდებათ მაქსიმალური შემცირება აქტიურობის, ამიტომ ენერგოტონუსი თქვენი ეცემა, იმუნიტეტიც დაბალია, ემოციური გაღიზიანება მატულობს, ამიტომ ნუ გადაიტვირთებით. ეს ის პერიოდია, რომლისთვისაც მეტი დასვენება საჭირო, გადაერთეთ ყოველდღიურ საქმეებზე, ასე ვთქვათ, ახალ საქმეებს. ნუ დაიწყებთ, მით უმეტეს აქ არ უნდა იყოს ზედმეტად ასე ვთქვათ, აგრესიულები, ეს ის პერიოდია და არაც დეპრესიულები თავისთავად. გავითვალისწინოთ, რომ ზეხლე მყოფება მე-12 თქვენს ასტროლოგიურ სახში, რაც გვამსწორებს, რომ აქ უნდა ენას ყველი დააჭიროთ, საიდუმლო უნდა დაიცვა და ისე მოქმედოთ. წინდაწინ გათქვათ ინფორმაციას, რათა ეს ხვები არ გამეკონოთ თქვენ საწინააღმდეგოდ, მოვერდოთ ყველა სახის შინაგან შიშებს, ცუდ აზრებს, რაც ხელს უშლის თქვენს განვითარებას და წინსვლას და გახსოვდეთ, რომ აქ ფარული მტრეები, ჭორები, ინტრიგები უფრო მეტად მატულობენ, რაც ითხოვს ყურადღებას მათი მოქმედების მიმართ და საერთოდ ყურადღებას იმის მიმართ, თუ რა ხდება საერთოდ თქვენს ზურგს უკან, აკონტროლეთ ეს და ამასთან ერთად ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლეთ, გადაერთეთ უფრო სასიამოვნო თქვენთვის საკითხებზე, იგივე პოეზიაზე, ლიტერატურაზე, ხელოვნებაზე, სასიამოვნოებთან ურთიერთობაზე და გადატვირთვის გარეშე მოქმედოთ, რათა ეს რთული ცოტა პერიოდი მეტად შვიდად და შესაბამის გარეშე განვლოთ. და ეხლა ეს 12 ზოდიაქოს ნიშანი იყო და მათი ზეგავლენა თქვენზე და ახლა მოდით დავუშვათ მთლიანობაში, რადგან ჩვენ უკვე მივადექით თებერვლის თვეს, მოდით დავუშვათ ესე იგი თებერვალი მთლიანობაში რა ტენდენციებთან იქნება დაკავშირებული. პირველში
დედამიწის ბიოსფეროს მდგომარეობა, რადგან ჩვენ აღნიშნავთ, რომ არის უკეთესი და სასიკეთო გაცილებით წინა პერიოდისგან განსხვავებით, აქ განსაკუთრებით ეს სასიკეთო ტენდენციები თვალშისაცემ იქნება უკვე ხვალიდან 3 თებერვლიდან 23 რიცხვამდე ამ პერიოდში განსაკუთრებით. ახლა მთლიანობაში თებერვალი არ არის ცუდი, მთლიანობაში კარგია, მაგრამ აი განსაკუთრებით მაღალია, ასე ვთქვათ, აქ ენერგოტონუსი და კარგია დედამიწის ენერგოველის მდგომარეობა ის 3-დან 23 რიცხვამდე. აი აქ შეექმნება დადებითი გარემო ნებისმიერი დონის შეხვედრებისათვის, მოლაპარაკებებისათვის, როგორც პირადი, ისე საქმიანი ურთიერთობისათვის. ადამიანები მეტად ამ პერიოდში კეთილგანწყობილნი, უფრო კომუნიკაბილურები გახდებიან, მათი ზოდიაქოს ნიშნების და მიუხედავად გამოავლენ თავიანთ დიპლომატიურ უნარებსა და გამჭრე ახობას. ამიტომ ეს პერიოდი კარგი, ახალი და პერსპექტიული შემოქმედებითი თანამშრომლობისათვის, ახალი გზების და შესაძლებლობების დანახვისა და მათი შესაბამისად გამოყენებისათვის. სხვადასხვა ქვეყნების შორის ურთიერთობაში არსებული სადავო საკითხებია გადაწყდება კომპრომისული გზებისა და საშუალებების გამოყენებით, რაც ასევე ფრიად მნიშვნელოვანია. კოსმოსის სასიკეთო ენერგიები ამ პერიოდში ხელს შეუწყობენ პრობლემების მშვიდობიან ეგზიტ მეტად გადაწყვეტას, როგორც ცალკეულ ოჯახებში, ისე მთელს ქვეყანაში. მთელი ყურადღება დაეთმობა ჯანმრთელობას, ჯანსაღი მდგომარეობის შენარჩუნებას და მკურნალობის პროცესებს. მთავრობაში გახშირდება საქმიან წრეების წარმომადგენლებთან შეხვედრები და მოლაპარაკებები. სახელმწიფო დონეზე დაიწყება საქველმოქმედო აქციებისა და სოციალური პროექტების მეტად ხელშეწყობა. არაერთ პოლიტიკოსსა და დიპლომატს ექნება საშუალება გააკეთოს ხმამაღალი განაცხადი. წარმოაჩინონ მათ საკუთარი თავი, საზოგადოებისა და ქვეყნის სხვადასხვა სფეროებში. წარმოქმნილი სიტუაციის გაუმჯობესების თავისეული ხედვა შეუძლიათ მათ წარმოაჩინონ. და მთლიანობაში მოითა ასე ვთქვათ, რომ თებერვალი ეს თუ ეს საკმაოდ სასიკეთოა ბიზნესისათვის, საქმის განვითარებისათვის, ნებისმიერი სახის კორპორატიული და საერთაშორისო შეხვედრების, კონფერენციებისათვის, მოლაპარაკებების ჩასატარებლად შესაძლოა აქ მნიშვნელოვანი იდეოლოგიური ცვლილებები განიცადოს მასმედიამ, რაც სავსებით დააკმაყოფილებს საზოგადოების გაზრდილ მოთხოვნებს და მოსახლეობის სიყვარულსა და პატივისცემას დაემსახურებს ყოველივე ეს. თებერვლის ბოლოსკენ პლანეტების სასიკეთო ზემოქმედება დაიწყებს შემცირებას. ანუ მაინც პოზიტიურ ენერგოველშია მთლიანობაში თებერვალი, მაგრამ 23 რიცხვის შემდგომ უკვე ნელ-ნელა იწყებს შემცირებას და პოზიტიურ ცვლილებებს ხელს შეუწყობს აქ უკვე ეკონომიკის სფეროში არსებული გარკვეული კონფლიქტები, არსებული სოციალური პრობლემები. ამან შეიძლება სერიოზული დავა და სკანდალებიც კი გამოიწვევს პოლიტიკურ წრეებში. ამან შეიძლება გამოაშკაროს თანამდებობის ბოროტი, ასე ვთქვათ, გამოყენების ტენდენციები და სხვა დაფარული თუ საიდუმლო ფაქტები. შესაძლოა გაძლიერდეს 23 რიცხვის შემდგომ კანონსაწინააღმდეგო მოქმედებებთან ბრძოლა, მიღებულ იქნეს გარკვეული ახალი კანონები, მასმედია აქტიურ მონაწილეობას მიიღებს ინფორმაციის გავრცელებასა და საზოგადოების საქმიანობაში. გარდა ამისა, გაიზრდება აგრესიისა და დაპირისპირებების ალბათობა უკვე ამ პერიოდში, როგორც პირად ცხოვრებაში, ისე საქმესა და პოლიტიკაში. არც არის გასაკვირი, ხო პრინციპში შავი მთვარე იმყოფება ყველაზე აგრესიულ ზოდიაქოს ნიშანში, ვერძის ზოდიაქოში და უკვე როგორც კი დედამიწა იწყებს უარყოფითი ენერგოველისკენ გადახრას, აი შავი მთვარის ენერგიები კიდევ უფრო მეტად იღვიძებენ, რო ითქვიან და ლავდებიან და ამიტომ ეს ტენდენციები აქ ამასთან არის ასევე დაკავშირებული. და მოდით დავუშვათ ისიც, რომ სხვა ქვეყნებში დაიძაბება მდგომარეობა. არის გამორჩეული ზოგიერთ ქვეყანაში ტერორისტულ აქტების და სამხედრო შეტაკებების წინაშე აღმოჩნდეთ. ყოველ შემთხვევაში განსაკუთრებით პერიოდი იქნება რთული 25 თებერვლიდან 5 მარტამდე. აი ეს მონაკვეთი. ამ დროს იზრდება ავარიების, ავიაკატასტროფების, სოციალური არეულობების ალბათობა, რაც ნეგატიურად აისახება ადამიანთა ფსიქოემოციურ მდგომარეობას და წარმოქმნის გარკვეულ დამატებით პრობლემებს სოციუმში. ეს ზოგადი ტენდენციები, ესე იგი თებერვლისა, რომელიც გვამსწრებს, რომ ესე იგი ახლა პერიოდი ხვალიდან იწყება საკმაოდ კარგი, 25 თებერვლამდე, მოდი თქვათ ასე, ხოლო 25 თებერვლიდან უკვე 5 მარტამდე, აი ეს ადრიანი მონაკვეთი გასძლევით უფრო რთული დაძაბული. ამიტომ შესაბამისად თქვენ უკვე გაფრთხილებული ხართ, შეერაღებული ხართ, იცით რა ეს, თქვენ შეგიძლიათ უკვე სწორად დაგეგმოთ, აქ უკვე ცვლილებები, შეგიძლიათ უკვე სწორედ აი ამ დადებით პერიოდში მოასწროთ ყველაზე მნიშვნელოვანი საქმის შესრულება, მოლაპარაკებების წარმოება და შემდგომ ის ადრიანი მონაკვეთი 25 რიცხვის შემდგომ უკვე მშვიდად გამოვთვით, რა უკვე იქნება რაღაცა დაწყებული, რაღაცა აგორებული, რაღაცა უკვე გარკვეული და ასე შემდგომ. და ეხლა უკვე სანამ ჩვენ ვისაუბრებთ თითოეული დღის ასტროპერსპექტივებზე, ეხლა ჩვენ მოგვისწრო უკვე სარეკლამო დრო, ცოტა ხნით გავოთ ეხლა რეკლამას და მერე გავაგრძელებთ ჩვენს ურთიერთობას, ჩვენს ტელეეთერშია რეკლამა. თმის
ღვთისმოვლის ერთადერთი ბრენდი, რომელიც დამტკიცებულია მსოფლიოში ერთ-ერთი უდიდესი ბოტანიკური ბაღების სულ რამდენი უნდა იყოს? აი, ესაც ლეკადათ აქ. და მოდი რა შენ შემოხაზე, კარგი ხელი გაქვს. ხოლო ჯეკპოტსაც მოვიგებ. ჯეკპოტი რა არის? ჯეკპოტი 1 მილიონ ლარზე მეტია. ლოტო 642. გახდი მილიონერი. საქართველოს ეროვნული ლოტარია. მოგება შეუძლია ყველას. ლიდერბეთის ჩემპიონთა ლიგის გათამაშება გრძელდება. იჩქარეთ. 15 დეკემბრამდე დარჩა 4 ეტაპი. დააგროვო ბილეთები სპორტში, სლოტებში და ლიდერბეთის ყველა თამაშობაში. დაელოდე ზარს. მოიგებ ფულადი პრიზები, ორკაციანი საგზური მადრიდის რეალის თამაშზე და შენი საოცრებო ავტომობილი პორშე. ლიდერბეთი, ლიდერი ინტერნეტ სივრცეში. კითხვები, რომლებიც ღია ეთერში არასდროს დასმულან და თემები, რომლებზეც არასდროს უსაუბრიათ. რა ხდება კულუარებში? როგორები არიან სინამდვილეში გავლენიანი ადამიანები? რა სტილად, რა უხარიათ, რა სნანობენ და მალავენ? რისი ეშინიათ და რის მიღწევას ცდილობენ? როგორ იყენებენ ისინი გავლენის სფეროებს? არაჩვეულებრივი ისტორიების პიკანტური დეტალები და აქამდე უცნობი ამბები. შოკის მომგვრელი ინტერვიუ მონტაჟის გარეშე, რომლის ყურებაც უნდა გავედოთ. ყოველ შაბათს ინტერვიუ ვანიჩკასთან. ჩვენ კვეთერში ვარ ტელეკომპანია კავკასია პროგრამა ვარსკვლავები გვამსწრებენ მე წამყვანი მიხეილ ცაგარელი და ჩვენი ტრადიციული რუბრიკა რომელიც ასტროლოგიას ეხება საუბრობთ სწორედ ასტროლოგიაზე იმ სფეროზე რომელიც ასე ვთქვათ გვამსწრებს თუ რა შეიძლება მოხდეს უახლოეს პერიოდის განმავლობაში ანუ გვაქვს საშუალება ვიყოთ გაფრთხილებული ამ ინფორმაციით ანუ შეიარაღებული ახლა ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას და უპირველეს ყოვლისა სანამ ესე გავაგრძელებთ თემატიკას შემდეგი კვირისა პირველში ესე მინდა კიდევ ერთხელ შეგახსენოთ რომ გამოსულია ჟურნალი ჰოროსკოპი დიდი ჟურნალი ჰოროსკოპი ასევე გამოსული ჰოროსკოპი პლუს რევიუ ჟურნალიც მთელი წლის სადაც არის პროგნოზები ასევე არის ცალკე ჟურნალი ჰოროსკოპი პლუს რევიუ ყოველთვიური იცით აი ჟურნალი გამოდის წელიწადში ერთხელ ეს არის საახალწლო ჟურნალი სადაც არის აქ გრაფიკებით აღნიშნული საზოგადოებრივი პოლიტიკური პროგნოზი და დედამიწის გეომანტიის მდგომარეობა ამის გარდა ჩვენ გვაქვს თითოეული დღის მთვარისეული რეკომენდაციები და თითოეული დღის ენერგეტიკა ამის გარდა ჩვენ გვაქვს წლის და თვის მიხედვით ზოდიაქოს ნიშანთა უახლოესი წლის ასტროპროგნოზები, ამიტომ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული შეიარაღებული. ამის გარდა არ აგვერიოს ეს ჟურნალი დიდი, აი პატარა ჟურნალ ბროშურასთან, რომელსაც შენი ჰოროსკოპი ეწოდება. აქ ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი ინფორმაცია, იმიტომ რომ ყოველთვიური ასტროპროგნოზია. აქ თითოეული ზოდიაქოს ნიშნისათვის და აქ არის ასევე ფენშუის სპეციალისტის ასევე გარკვეული ინფორმაცია, აქ არის ასევე კავტონეკა სამოდაშვილის მიერ მოწოდებული ინფორმაცია, რომელიც მათ შორის კბილების კონტაქტთან საგვარეულო ხასთან. აი ამ ინფორმაციის ირგვლივ ტრიალებს და ძალიან საინტერესო თემა, რა კავშირია კბილებს მაგალითად ჩვენსას საგვარეულოსთან. თურმე ყოფილა კავშირი და ამაზე სწორედ სტომატოლოგი და ეზოთერიკოსი კავტონეკა სამოდაშვილი სწორედ გვამცნობს. ამ ბროშურაში და ამის გარდა ესე იგი აქ ჩვენ გვაქვს ინგრესიები, ანუ წლის განმავლობაში პლანეტარული ზეგავლენა, რეტროგრადულობა პლანეტებისა, როგორ მოქმედებს ეს, რა პერიოდებში გვექნება ეს ყოველივე და ეს ყველაფერი გვაქვს ამ ჟურნალ ბროშურაში. ამის გარდა, რასკვლელი ჩვენ გვაქვს დიდი კალენდარი, თქვენთვის კარგად ნაცნობი, საოჯახო ეგრეთ წოდებული 12 ზოდიაქოს ნიშნის დადებით და უარყოფითი დღეებია გათვლილი, ასევე ახალთვარეობის და სავსე მთვარეობის მძიმე დღეები. და ამ დღეების მიხედვით თქვენ უკვე შეგიძლიათ
წინასწარ განსაჯოთ, როდის იქნება კარგი პერიოდი ამა თუ იმ მოქმედებისათვის, როდის ცუდი და ასე შემდგომ. ამის გარდა ბიზნეს შემოქმედებითი სასკვარულო კალენდარი გვამსდობს, როდის არის ამ სფეროებისთვის სასკეტო და ასევე ნაკლებ სასკეტო დღეები. თქვენ იცით უკვე ბევრი სარგებლო სამით სამედიცინო ასტროლოგიური კალენდრით, რომელიც გვამსდობს თუ რა პერიოდებში უმჯობესია რომ თავი შევიკავოთ ამა თუ იმ ოპერაციისაგან, ამა თუ ორგანოსთან დაკავშირებით და ვიცით რომ არის ასევე წიგნები გამოშვებული. აქ 12 ზოდიაქოს ნიშნის შესახებ არის წიგნი და ასევე ვარსკვლავები გვამსდობენ ესეთ სახელწოდების წიგნი, სადაც არის ინფორმაცია ზოგადი ასტროლოგიის შესახებ და აქ თითოეულ წიგნში არის ჩადებული ესეთი ფუკის ხალიჩა ეგრეთ წოდებული. ამ ფუკის ხალიჩაზე ძალიან კარგი იქნება ფულის ცოტა ხნით დადება, ან თუნდაც გადათვლა. ფულის ამ ხალიჩაზე რაც ხელს უწყობს ასევე ფინანსურ, ასე ვთქვათ, მოზიდვას. შემდგომ თქვენ დამიდა აი წიგნებს შეიძლება უკვე თქვენ ჯიხურებში, მათ შორის ავერსის ზოგიერთ აფთიაქის, ასე ვთქვათ, ტერიტორიაზე აქაც არის ეს ყველაფერი და შეგვიძლია შეეხმიანოთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 597 15 99 67 597 15 99 67 და აქ უკვე თვითონ ისინი სახლში მოტანით მოგემსახურებიან და ამ ყოველივეს მოგიტანენ სახლში. ესე იგი აქედან გამომდინარე, ამით ხართ გაფრთხილებული, შეარაღებული, უკვე იცით რომ რა ტენდენციებია მოსაოდნელი, ინგრესიები პლანეტებისა, იცით აქ დავუშვათ რომელ დღეს ჯობია ამა თუ იმ საქმის შესრულება, როდის არა და ასე შემდგომ, ამიტომ თქვენ შეგიძლიათ ეს პრესის ჯიხურებში ასევე მოიძიოთ, თქვენ შეგიძლიათ ეს ყოველივე ნახოთ, ასევე თქვა სხვადასხვა სახის მეორე ავერსის აფთიაქებში მთელი რესპუბლიკის ასე ვთქვათ კუთხით ეს ყველაფერი გავრცელებულია და ეს ინფორმაცია იქნება იმედია თქვენთვის ასევე მნიშვნელოვანი. ახლა გავაგზავნოთ ჩვენი გადაცემა და კონკრეტულად ესე იგი რა ტენდენციებია მოსაოდნელი უკვე ცალკეული დღეების მიხედვით. პირველ რიგში ესე იგი სამი რიცხვი ხვალინდელი დღე, ორშაბათი დღე, თებერვლისა, გეომაგნიტური. ანუ გეომაგნიტური თქვენი სტრესის დღეებია, რომლის შედეგად მეტი პრობლემები ექნება ადამიანის გულსეზარუან სისტემას, ნერვულ სისტემას, შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში თავის ტკივილებისა, უგუნებობისა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული მოვლენების. აქედან გამომდინარე, ეცადეთ მეტად დაისვენოთ ამ პერიოდში და გამოიყენოთ თუ არტერიულ წნევასთან დაკავშირებულმა პრობლემებმა ეჩინონ თავი, ამ შემთხვევაში გამოიყენოთ აუცილებლად წამვლის პროფილაქტიკა. ამავდროულად მოდით აღვნიშნოთ, რომ ამ პერიოდის განმავლობაში ასევე ჩვენ შეიძლება აღვნიშნოთ ისიც, რომ ჩვენ საინტერესო გვაქვს ის დღე იმ კუთხით, რომ უნდა შეასრულოთ ისეთი საქმეები ხვალ, რომელსაც იმავ დღესვე დაასრულებთ. ყურადღება გადაიტანეთ გადაუდებელ განსაკუთრებით საქმეებზე და ხვალინდელი დღე კიდე საინტერესო არის ინტელექტის გონების მმართველი პლანეტა მერკური. ხვალ გადაენაცვლებს თევზების ზოდიაქოში, სადაც იგი გასტანს 4 მარტამდე. და ამ ზეგავლენის შედეგად ამ პერიოდის განმავლობაში ეს განავითარებს ადამიანთა აზროვნებაში ემოციურობას, გრძნობიარობას, თევზების სენტიმენტალურობას, რომანტიკულობას, ინტუიციას, დახვეწილი იუმორის კარგზნობას, ფოტოგრაფიულ მეხსიერებას, თუმცა ამავდროულად გააღვივებს ზედმეტად ფანტაზიებს, ილუზიებს, ფიქრს წარსულზე, გადამეტებული ზოგჯერ თანაგზნობის უნარს, წყვილებისადმი მიდრეკილებას, ზოგჯერ აკვიატებული აზრების ტენდენციას. აი ეს ყველაფერი იქნება სწორედ ამ მოვლენასთან დაკავშირებული, არ გაიკვირდეს ნებისმიერ ზოდიაქოს ნიშანს შეიძლება შეეხოს, თუ ამ დაგვარი ტენდენციები იგრძნით, იცოდეთ რომ ეს სწორედ ამ მოვლენის შედეგია. 4 რიცხვში 4 თებერვალი სამშაბათი 4 რიცხვი კარგია ახალი საპასუხისმგებლო საქმის დასაწყებად, კოლექტიურ აქციებში მონაწილეობის მისაღებად, დაერგდენით აქ მეტად ინტუიციას, სპონტანური იმპროვიზაციის უნარს, მეტ მოთმინებას, ძალიან კარგი დღეა 4 რიცხვი პატიებისათვის. 5 თებერვალი ეს არის 4 შაბათი დღე, აქ პირველში ყურადღება მიაქციოთ მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდს, უკვე საღამოს 18 საათიდან 21 წუთიდან 23 საათამდე 4 წუთამდე. აი ამ დროს ვარობთ მოდით ვთქვათ ასე მთვარის ენერგია ჩვეულებრივზე მეტად ადუნებს ყურადღებას ადამიანს, შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში არასასურველი ტრავმებისა და ავარიებისაც, ეკითხოს განსაკუთრებულ ყურადღებას ზღოლებისა და ქვეით ატმოსფერულებისაგან და თან დღე გეომაგნიტური ენერგიებით არის გაჭირებული. ეს ენერგიები მეტ პრობლემებს უქმნიან ამ პერიოდში ადამიანთა გულსეზარუან სისტემას, ნერვულ სისტემას, შეიძლება გახდეს მიზეზი თავის ტკივილების, უგუნებობისა, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული გამოვლენებების, ამიტომ ასეთ შემთხვევაში გამოიყენეთ წამვლის პროფილაქტიკა და შესაძლოა დაგვარად სკოლა მეთოდ დაისვენოთ. ამავდროულად აღვნიშნოთ, რომ 5-ში, ესე იგი 4 შაბათს სასიკეთოა ეს დღე სასკვარულო პარტნიორ ურთიერთობებისათვის, მოერდეთ აქ უარყოფითი ემოციების გამოვლენას, ეცადეთ შეინარჩუნოთ პოზიტიური განწყობა, არ აყვეთ ხასიათს ცვალებადობას. ძალიან კარგია გაბაზანა, რაც მოგიხსნით დაძაბულობას.
6 რიცხვი, ეს არის ხუთშაბათი დღე, აქაც გეომაგნიტური ტენდენციები, რაც ნიშნავს იმას, რომ 6 რიცხვიც ითხოვს ყურადღებას, იმიტომ რომ აქ გეომაგნიტური ტენდენციები მეტ პრობლემას უქმნიან ადამიანთა გულსეზარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას, თავის მხრივ შეიძლება გახდეს მიზეზი ისევ თავის ტკივილების, ოგონებობის, ან წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული გამოვლენებებისა. ასე შემთხვევაში ეს უკვე მეტად გამოიყენეთ წამვლის პროფილაქტიკა და შესაძლოა და გვარად მეტად დაისვენეთ. და აუნიშნოთ ასევე რომ 6 რიცხვი მნიშვნელოვანია მხრივ რომ აქ უნდა დაეკვირდეთ თქვენს გამოცდილებას პირველ რიგში. კარგია იგი ვალების გასტუმრებისათვის ან მათი რესტრუქტურიზაციისათვის. რაც შეეხება 7 რიცხვს, 7 თებერვალი, ეს უკვე პარასკევი დღეა, ყურადღება მიაქციოთ მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდს საღამოს საათებში, 19 საათი და 44 წუთიდან ღამის პირველ საათამდე გასტანს იგი და ამ დროს ვარაუდობთ მთვარის ენერგია ჩვეულებრივზე მეტად ადუნებს. ყურადღებას ადამიანშიაც ისევ შეიძლება გახდეს ამ პერიოდში მიზეზი არასასურველი ტრავმებისა და ავარიებისა, საკითხავს ისევ განსაკუთრებულ ყურადღებას მძღოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისგან. და მნიშვნელოვანია კიდევ 7 რიცხვი იმით პარასკევი დღე, რომ აქ სიყვარულის ხელოვნების მმართველი პლანეტა ვენერა. ამ დღეს გადაასრულებს ვერძი ზოდიაქოში საწიგი გასტანს 5 მარტამდე. და რაც ამ პერიოდში მეტად განავითარებს პარტნიორულ ურთიერთობებში აქტიურობას, ვერძისთვის დამახასიათებელ კომუნიკაბილურობას, მებრძოლ ხასიათს, დამოუკიდებლობას, ამავდროულად აგრესიას, ეჩვიანობას, კამათისადმი მიდრეკილებას, ზოგჯერ დიქტატორულ თვისებებს, სულსწრაფობას, რაც ითხოვს უკვე მეტ ყურადღებას, რათა ეს არ გახდეს დისონანსის შემომტანი პარტნიორულ ურთიერთობებში და მოვერდოთ ასევე 7-ში პარასკევს უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ გარიგებებს. ასევე თქვათ ასე მსხვილ ფინანსურ გარიგებებს. 8 რიცხვი. თებერვლის ეს არის შაბათი დღე, იგი ითხოვს ყურადღებას, იმიტომ რომ გეომაგნიტურია და აქაც გეომაგნიტური ნეგატიური ენერგიები მეტ პრობლემას უქმნიან ადამიანთა გულსეზარღვან სისტემას, ნერვულ სისტემას და თავის მხრივ შეიძლება გახდეს მიზეზი ამ პერიოდში თავის ტკივილების, ოგონებობის, წნევასთან დაკავშირებული პრობლემებისა და სხვა დისკომფორტული მოვლენების, ამიტომ ამ შემთხვევაში მეტად გამოიყენოთ ასხულია წამლების პროფილაქტიკა ისევ და მეტად დავისვენოთ შესაძლებლობის და გვარად და გვერდი ავროთ ამ გეომაგნიტურ ზეგავლენას შაბათი დღისა. და მივაქციოთ ყურადღება ახლა შაბათი დღე რით არის კიდევ მნიშვნელოვანი, აი ამას ყურადღება ყველას სჭირდება ამ ტენდენციების მიმართ, ყველა ზოდიაქოს ნიშანს. ესე იგი, კიდევ ერთხელ ყურადღება 8 თებერვლიდან 11 თებერვლის ჩათვლით. აი ეს დღეები ითხოვნა განსაკუთრებულ ყურადღებას. არა მარტო იმიტომ, რომ 9 თებერვალი უკავშირდება სავსემთვარეობას და სავსემთვარეობა მოიხსენებათ ყოველთვის ძალიან მძიმე დღეა, თავისი ნეგატიური ენერგიებით, კონფლიქტებით, ტრავმებით, ავარიებით და ასე შემდგომ, არამედ აქ სავსემთვარეობას ემატება კიდევ 8-11 თებერვლის დღეებში ცის კაბადონზე ხდება პლანეტების ვენერას, ასტეროიდ ქირონის და შავი მთვარის ენერგიათა შეერთება. რაც ითხოვს ამ დღეებში განსაკუთრებულ ყურადღებას ყველასგან, განსაკუთრებით სასიყვარულო და ფინანსური საკითხების მიმართ. იმიტომ რომ მოტყუების და ღალატის ალბათობა აქ რადიკალურად მატულობს. და აქედან გამომდინარე ამ დღეებში ვისაუბროთ ვიყოთ ძალიან ყურადღებით ყველა სახის ფინანსური და უშუალოდ საქმეების, ან გარიგებების, ან ოპერაციების მიმართ და ასევე სასკოლო ურთიერთობების მიმართ, სადაც ვიმეორებ ღალატის და მოტყუების ტენდენცია ძალიან მაღალია. აქ განსაკუთრებული სიფრთხილეა საჭირო ახალი ნაცნობობისა და საქორწინო აფერისტების მიმართ, იმიტომ არის ესეთი ადამიანები მოგეხსენებათ, აი ისინი დაგარწმუნებენ, რომ ოხ, ძალიან უყვარხარ და უნდათ ქორწინება თქვენთან შემდგომ და ამას ეკენებიან საკუთარი ინტერესებისათვის. აი ესეთი ადამიანების გამოვლენის ტენდენცია და გააქტიურების 8-11 თებერვლის შუალედში რადიკალურად მოემატებს და იყავით ამ მხრივ მეტად ყურადღებით და ფინანსური მაქინაციების ალბათობაც მაღალია. ამიტომ განსაკუთრებით აკონტროლეთ ამ კუთხით და უშუალოდ პარტნიორების და თქვენ და უშუალოდ კონკურენტების მოქმედების არეალი და მოქმედების პრინციპები. თორე შეეხება უკვე 9 ეს უკვე 8-11 თებერვლის შუალედს ეხებოდა ყველაფერი ეს ინფორმაცია და 9 თებერვალი ეს უკვე შემდეგი კვირა დღეა, მნიშვნელოვანია იგი რით. პირველ შემით რომ აქ ჩვენ გვაქვს მიმართულება დაკარგული მთვარის პერიოდი საღამოს 20 საათიდან ღამის პირველ საათამდე. ამ პერიოდში მოგეხსენებათ მეტად დუნდება ყურადღება ადამიანებში შეიძლება გახდეს მიზეზი არასასურველი ამ პერიოდში ტრავმებისა და ავარიებისაც ითხოვს განსაკუთრებულ ყურადღებას მძღოლებისა და ქვეითად მოსიარულეებისაგან და ასევე მივაქციოთ ყურადღება სავსემთვარეობას. სავსემთვარეობის პიკი ჩვენ გვაქვს დღის 11 საათზე 34 წუთზე, თუმცა ყველა მთელი დღის განმავლობაში გახდანს გავლენას. ეს არის სავსემთვარეობა მზის და მთვარის ენერგიათა დაპირისპირების დღე. ლომი მერწყული ზოდიაქალურ ღერძზე ხდება ეს დაპირისპირება, რაც მეტად განაპირობებს ამ დღის განმავლობაში ტრავმებს, ავარიებს, აგრესიის, დეპრესიის, მეტად გამოვლენას,
კონფლიქტო სიტუაციებს, ცდუნებებს, შეცდომებს, ჯანმრთელობის გაუარესებს და სხვა ნეგატიურ გამოვლენებს. სასიტყვოს აბსოლუტურად ყველასგან განსაკუთრებულ სიფრთხილეს და წინდახედულობას, იმიტომ რომ საბსოლუტო არა ყოველთვის მოჭარბებულ ენერგიებთან არის დაკავშირებული და მით უმეტეს იგივე საქორწინო აფერისტების, იგივე ფინანსური მაქინაციების, იგივე ღალატის და მოტყუების თელობა, როგორც ფინანსური ასასვლელო კუთხით, აი ეს ყველაფერი ამ დღეებში განსაკუთრებით მოემატებს. და ამ ხრივაც ვიყოთ განსაკუთრებით ყურა ამას კიდე სავსემთვარეობა დაედება და ეს ტენდენციები განსაკუთრებით იქნება გაძლიერებული, ამიტომ ყველასგან განსაკუთრებულ სიფრთხილეს ითხოვენ ეს დღეები. ეხლა სხვა მშვენი მოვლენები, ესე იგი შემდეგი კვირისა რას უკავშირდებიან? ნუ პირველ რიგში, მოდით აღნიშნოთ, რომ ვისაც განზრახული მკურნალობის დაწყება, მათთვის მოდით აღნიშნოთ, რომ კარგია 3 თებერვალი ამ ხრივ, 4 თებერვალი, ასევე 6 თებერვლის დღე და არ ვარგა მკურნალობის დაწყება 7-ში, 8-ში, 9 თებერვალს. და არჩენ დღეები ნეიტრალური, ანუ საშუალოა. თუ ახლა არ გამოგდით კარგ დღეს, მაშინ ჯობია საშუალო დღეს დაიწყოთ მკურნალობა. და შეეხება მოგზაურობის დაწყებას კარგი ამ ხრივ 5 და 6 თებერვლის დღეები, არ ვარგა 8 თებერვალი, დარჩენ დღეები ნეიტრალურია. სამსახურის შესვლისთვის ყველაზე კარგია 7 თებერვლის დღე და არჩენ დღეები ნეიტრალური, ანუ საშუალოა. ცუდი არც ერთი არ არის. ხელშეკრულებების დასადებად ყველაზე კარგია 4 რიცხვი 4 თებერვალი და არჩენ დღეები აქაც ნეიტრალურია. თუმცა 9-ში მაინც თავი შევიკავოთ ამ პროცესისგან. ქორწინებისთვის ყველაზე კარგია 4 და 6 თებერვლის დღეები და არ ვარგა 7, 8, 9 თებერვლის დღეები. ბინის ყიდვა გაყიდვისათვის, ახალ ბინაში გადასვლისათვის კარგია 5 და 7 თებერვლის დღეები და არჩენ დღეები ნეიტრალური საშუალოა. მშენებლობის დასაწყებად, სარემონტო სამუშაოებისთვის ყველაზე კარგია 3, ასევე 6, 7, 8 თებერვლის დღეები და არჩენ დღეები საშუალოა. მსხვილი საყიდლებისთვის ყველაზე კარგია 4 და 6 თებერვლის დღეები, არ ვარგა 3 თებერვალი. და არჩენ დღეები აქაც ნეიტრალურია. სასამართლო პროცესების დასაწყებად ყველაზე კარგია 3 და ასევე 4 თებერვლის დღეები, არ ვარგა 8 თებერვალი. და არჩენ დღეები აქაც ნეიტრალური, ანუ საშუალოა, მოდით ვთქვათ ასე. ეხლა, ვისაც საჭიროება თმის შეჭრა, აი მათ გასაგონად მინდა აღვნიშნო, რომ კარგი დღეები ჩვენ გვაქვს ამ კვირის განმავლობაში თმის შესაჭრელად, თუმცა მეორე თმის და არა გასაპარსად. იმიტომ რომ მამაკაცებს ზოგჯერ აქვთ აქ ცოტა გართულება, აქ თმაზეა საუბარი, რომელიც თავზე გვაქვს და არა დაუშვათ იქ წვერები და შემდგომ. ასე იგი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველაზე კარგი ამ ხრივ ჩვენ გვაქვს დღეები 3-ში, 4-ში, შემდგომ კარგი ასევე 6 თებერვალი, 7 თებერვალი და 8 თებერვალი. აი ამ დღეებში შეგიძლიათ თმის შეჭრა და იქნება ეს ძალიან კარგი. და არჩენ დღეებს მოვერდოთ. რაც შეეხება ხა ბიზნეს და თქვათ საფინანსო საქმიანობის კუთხით კიდევ მცირეოდენ ინფორმაცია შემოვიტანოთ აქ. მაგალითად 3-8 თებერვლის შუალედში. აქ გარკვეულწილად შესაძლებლობა იქნება სოციალური სტატუსის ამაღლებისა, კარიერული განვითარებისა და წინსვლისა. შეიძლება აქ დავუშვათ სპონსორების მხრიდან კეთილ განწყობა მეჩინოს თავი და დახმარება. რაც შეეხება 9 თებერვალს, აი 9 თებერვალს ვიყოთ ცოტა ფრთხილად, იმიტომ რომ თანსავსემთვარეობა და შეცდომების და სხვადასხვა სახის პრობლემების წარმოქმნის ტენდენცია მაღალია. იღავით ძალიან რეალისტები ამ პერიოდში და ნუ ეკნობით არავითარ ფანტაზიებს არ დაეკნოთ და მოვერდოთ აქ ყველა სახის მოლაპარაკებებს, იმიტომ რომ ამ ხრივ ეს პერიოდი, მათ შორის პარტნიორული მოლაპარაკებისთვის არ არის სასიკეთო და სასურველი. რაც შეეხება მოგზაურობას 3 თებერვალი დაძაბული დღე. აქ მოდით ვთქვათ ასე მოვერდოთ მეტროთიც კი სიარულს, ნუ მანქანით და ავტობუსითაც კი შეიძლება აქ ძალიან ბევრი დრო დაგეკარგოთ. 4-8 თებერვლის დღეები, მოდით ვთქვათ ასე კარგია მთლიანობაში. რისთვის? ნუ მაგალითად ტურისტული, ასე ვთქვათ, დავუშვათ ტურისტული გეგმების დასახვისათვის ან დავუშვათ შესაძენად ტურისტული ბილეთებისა. აი ამ კუთხით მხოლოდ. და აღნიშნოთ ისიც, რომ ამავდროულად შეიძლება გარკვეულწილად მოგზაურობისა და მგზავრობის დროს გარკვეულმა სირთულეებმა ეჩინონ თავი. ამისთვისაც ვიყოთ მზად. და რაც შეეხება ხა 7 ასევე ეს 4-6 თებერვლის შუალედია. 7-8-9 თებერვალი. აქ უმჯობესია რომ ახალი მარშრუტით არ ვიაროთ და ნუ ეცდებით რომ აქ შეამციროთ ასე ვთქვათ დრო გზაში. შეიძლება დაუშვათ თქვენ არ წახვიდეთ იმ გზით, რომელიც აპრობირებულია და ეცადოთ რომ დაუშვათ შეამოკლოთ ეს გზა. აი აქ შეიძლება ძალიან სერიოზული პრობლემების წინაშე აღმოჩნდეთ ან საცობის წინაშე აღმოჩნდეთ, რაც კიდევ უფრო მეტ დროს დაგაკარგინებთ. ამ ხრივ ყურადღებით.
და ეს ის პერიოდია, როდესაც ამ დროს მათ შორის აი 7-9 თებერვლის შუალედში მგზავრობის ან მოგზაურობის დროს შეიძლება მნიშვნელოვანი ნაცნობობის წინაშე აღმოჩნდეთ, რომელიც შემდგომ რადიკალურად შეასრულებს თქვენს ცხოვრებას უკეთესობისაკენ და ეს ტენდენციაც აქ არის. რაც შეეხება სასწავლო პარტნიორულ ურთიერთობებს, პირველში მოდით ამოვშევთ, რომ პერიოდი 3-7 თებერვლისა ითხოვს ყურადღებას, იმიტომ რომ კონფლიქტების ტენდენცია მაღალია და ამ მხრივ იყო ცოტა უფრო მეტად ყურადღებით, აქ საიდუმლოებები ადვილად იხსნებიან. რამაც შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში კონფლიქტები გამოიწვიოს, ხოლო 8 და 9 თებერვალი აქ აღვნიშნოთ, რომ ითხოვს კიდევ უფრო მეტ ყურადღებას, იმიტომ რომ არასასიამოვნო სიურპრიზების ალბათობა მაღალია, ანუ თქვენ გახსოვთ რა ჩვენ აღვნიშნეთ, რომ სასკვარულო ღალატის მოტყუების ცდელობები ამ პერიოდში განსაკუთრებით მაღალია და ამიტომ ამ მხრივ განსაკუთრებით ყურადღება. მთელი კვირა მოკლედ სასკვარულო ცდელობების კუთხით ითხოვს ცოტა მეტ სიფრთხილეს და ყურადღებას და განსაკუთრებით აი ეს ბოლო დღეები. ეხლა რა შეეხება სხვა მნიშვნელოვან მოვლენებს, რომელიც უკავშირდება მოიხსენებათ საფინანსო რიტუალებთან და ჩვენ გვაქვს ესეთი ასე ვთქვათ რიტუალები, მოქმედებები, თუ გინდათ ესე დავარქვათ მათ, რომელთა მეშვეობით თქვენ შეგიძლიათ დაუშვათ მოიზიდოთ ფინანსური წყაროები, ფინანსები, ან დაუშვათ მოხდეს განზიდვა თქვენგან ამ ფინანსებისა და ასე ვთქვათ უფრო მეტი პრობლემების წინაშე დადგეთ და ხალხშიათ ადამიანი არ ფიქრობს იმაზე, რომ შეიძლება რაღაცა მოქმედება მან გამოიწვიოს ესეთი ფინანსური ასე ვთქვათ ცვლილებები. გითხრათ რომ კი არის ესეთი რამ და ამაზე უკვე მრავალი ხნის განმავლობაში აგვირდებიან ასტროლოგები, აი პირველში ჩვენ გვაქვს ხვალ მაგალითად 3 თებერვალს, აი კარგია მაგალითად საფულის შეძენა. ფულის ვალში გაცემა ანაღება, კაპიტალ დაბანდება, ფულის გადათვლა. ეს ყოველივე თქვენს ფინანსურ ძალას გააძლიერებს ეგრეგორს, რაც თქვენდამი მოიზიდავს შემდგომ ახალ თანხებს და ფინანსებს. ეხლა თქვენ რომ გიტყვით, საიდან როგორ არ ვიცი, მინდა გითხრათ, ამაზე არ არის საუბარი. ამ შემთხვევაში საუბარი იმაზეა, რომ ეს დღე თუ ამ პროცედურებს ჩაატარებთ ამ დღის განმავლობაში, ხელს შეუწყობს იმ ენერგიების გააქტიურებას, რომლებიც უფრო მეტად ხელს შეუწყობენ სხვადასხვა სახით ფინანსების შემოზიდვას და სხვადასხვა სახე შეიძლება 1000-ნაირი ვარიანტი იყოს. უცებ შეიძლება მეიღოთ მემკვიდრეობა, შეიძლება უცებ ძველი ვალი დაგიბრუნონ, შეიძლება უცებ რაღაცა შემოგთავაზონ ახალი პროექტი, რომელიც კარგ ფინანსებთან იქნება დაკავშირებული და ასე შემდგომ. ანუ სხვადასხვა სახით შეიძლება გამოვლინდეს, ეს უკვე პირად ჰოროსკოპზეა დამოკიდებული, რა ტენდენციები გამოვლინდება აქ. და არ არის სასურველი 3-ში ვალების დაბრუნება. ეს პირიქით, რასაც დააბრუნებთ, ორი იმდენს წაიღებს მე თქვენგან. 3-ში ეს პროცესი უმჯობესია გადავდოთ. 4 თებერვალი სამშაბათი დღე კარგი აქვს საათის შეძენა, სარკის შეძენა, საიუველირო საგნების შეძენა, ეს მოიზიდავს თქვენდამი ეგრეგორს ფინანსებისა, ხოლო 5 თებერვალს კარგია ნებისმიერი ქველმოქმედება, მაგრამ 5-ში 4 შაბათს არ არის სასურველი ფულის გადათვლა. შემდგომ 6 თებერვალი კარგია ვალის დაბრუნებისათვის საათის შესაძენად, მაგრამ ნუ გადავთვლით 6-ში ზღვის ფულს, ეს მერე თქვენს ფულს აიღებს თქვენგან. 7 თებერვალი აქ კარგია ნებისმიერად თქვათ მათ შორის ფინანსური დახმარება ქველმოქმედების კუთხით, მაგრამ არ ვარგა სავალუტო ოპერაციების ჩატარება, კაპიტალ დაბანდება, ფულის ვალში გაცემა, ანაღება. ეს ყოველდღე გახდება სერიოზული პრობლემების და უსიამოვნების ფაქტორი შემდგომ. 8 თებერვალი შაბათი დღეა კარგია საფულის შეძენა, სარკის შეძენა, საიუველირო საგნების შეძენა, მაგრამ არ ვარგა აქ საათის შეძენა. 9 თებერვალს მოდით ვთქვათ ასე, აქ მოვერიდოთ სარკის და საიუველირო საგნების შეძენას, რაც შემდგომ ისო თქვენგან წაიღებს ზედმეტ თანხებს. და რაც შეეხება ახლა უკვე თქვენცით ჩვენ გვაქვს საათი, ანგელოზის საათი, რომლის შეუძლებს თქვენ შეგიძლიათ გაესაუბროთ თქვენს ფარველ ანგელოს შეხვიდეთ მასთან კონტაქტში, მოდით ასე ვთქვა და თხოვოთ, რა გინდათ რომ მოხდეს. ამიტომ აქედან გამომდინარე ითვლება, რომ ამ საათების განმავლობაში ეს თხოვნა ყველაზე მეტად შეისმინება. ხა შესრულება თუ არა, ეს სხვა საკითხია, რამდენად იმსახურებთ ამას, ამას უკვე კოსმოსი და განგება გადაწყვეტავს, მაგრამ ის რომ დაუშვათ თქვენ გადიხართ კონტაქტზე და გააგებინებთ ფარველ ანგელოს რა გინდათ, ეს კი ამ საათებში ეს ყველაზე მეტად ხდება და ამ საათებში თუ რაიმე კეთილ საქმეს შეასრულებთ, აქ აუცილებლად იქნება ფარველ ანგელოზის დახმარება სასუამოში. ცოტა ესეთი ჯერ კიდევ გვაქვს უხერხული საათები, მაგრამ ნუ შედარებით უკეთესია ვიდრე მაგალითად წინათვის განმავლობაში. აი მაგალითად ხვალ 3-ში ანგელოზის საათი იწყებს სამოქმედებას 23 საათიდან 23 წუთიდან ღამის პირველ საათამდე 15 წუთამდე გასტანს იგი. ახლა აი მონაკვეთის განმავლობაში თქვენ როცა გინდათ გააკეთოთ, შეიძლება გრძელდებოდეს 1 წუთის განმავლობაში, შეიძლება გრძელდებოდეს 10 წუთი, 9 საათი, 40 წუთი კი ბატონო, თავარია რომ აი მონაკვეთში ჩავეტიოთ. გინდათ დაეწყეთ 23 საათზე, 33 წუთზე და 2 წუთში დაამთავრეთ. გინდათ დაელოდეთ ღამის 0 საათს, დავუშვათ იქ 10 წუთს და იქ ბოლო 5 წუთის განმავლობაში. ეს უკვე როდის და როგორ
როგორ მოგეხერხებათ ეს თქვენ გადაწყვეტეთ. თუმცა აი ამ მონაკვეთში უნდა მოხდეს ეს. 4 თებერვალს სამშაბათს იწყებს იგი ამკონებას 23 საათიდან 31 წუთიდან ღამის 0 საათამდე 13 წუთამდე. 5 თებერვალს 4 შაბათს 23 საათიდან 29 წუთიდან ღამის 0 საათამდე 10 წუთამდე გასტანს იგი. 6 თებერვალს 5 შაბათს 23 საათიდან 26 წუთიდან ანგელოზის საათი გასტანს ღამის 0 საათამდე 7 წუთამდე. 7-ში პარასკევს 23 საათიდან 23 წუთიდან 0 საათამდე და 5 წუთამდე. 8-ში შაბათს 23 საათიდან 19 წუთიდან 0 საათამდე და 9-ში შემდეგ კვირა დღეს 23 საათიდან 16 წუთიდან 23 საათამდე და 57 წუთამდე გასტანს. ეს უკვე იყო თქვენი ანგელოზის საათი და მისი ზეგავლენა. და მოდით ახლა უკვე აღნიშნოთ, რომ ჩვენთან უკვე გადაცემა ფენის უახლოვდება. კიდევ ერთხელ მინდა ესე იგი შეგახსენოთ რა. პირველ რიგში მინდა შეგახსენოთ ესე იგი ჩვენი საკონტაქტო ტელეფონის ნომერი, იმიტომ რომ აქ დაახლოებით 5 SMS-ი დევს ამ თხოვნით, რომ აინტერესებთ ადამიანებს პირადი ჰოროსკოპი, საინტერესო მოვლენას ხვეჩებს მინდა გითხრათ, რომ უმრავლესობა ვისთანაც ეს კონტაქტი გვაქვს პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებით, და როცა ეკითხები აი დავუშვათ რა მოგეგვანათ. ერთ-ერთი კითხვაა და პასუხი ესეთი, რომ ცნობის მოყვარეობა. და მე თურმე ერკვევა ამ დავუშვათ განხილვის შედეგად, რომ თურმე ცნობის მოყვარეობა კი არა, უამრავი პრობლემები აქვს. ზოგს პირადული, ზოგს საქმიანი, ზოგს ფინანსური და ასე შემდეგ, ზოგს ჯანმრთელობასთან დაკავშირებული და მე ერკვევა, რომ ამას თურმე საგვარეულო წყევლა აქვს, იმას სხვა სახის დაბინძურებები აქვს და მე უკვე კი მე იხსნებიან და ხანრას მოყვებიან, ხარას მოყვებიან, მაგრამ თავიდან არც ერთი არ ამბობს, არავის არაფერი არ უჭირს, ყველაფერი კარგად არის, უბრალოდ მოდიან ცნობის მოყვარეობის დასაკვირვებლად. მაგრამ მე ერკვევა თურმე რამდენი დეტალი ნიუანსი, აი ესეთი ბოლენაა ძირითადად, რატო ვერ გეტყვით, ხო შეიძლება თავიდან მოვიდეს ადამიანს, თქვას, რომ აი ეს პრობლემა მაწუხებს დავშტა. არა, ყველა მოდის თავიდან ცნობის მოყვარეობით, ბოლოში მედიან უკვე უამრავ ასე ვთქვათ პრობლემაზე გაცემული პასუხით. ამიტომ ესე იგი თქვენ თუ მზად ხართ პირადი ჰოროსკოპის შესადგენად თქვენი კოსმიური მისიის შესასრულებლად, შეგვეხმიანეთ შემდეგი ტელეფონის ნომრით 599 91 52 38. ვიმეორებ 599 91 52 38. ეს არის საკონტაქტო ტელეფონი პირად ჰოროსკოპთან დაკავშირებული. ახლა ვნიშნოთ კიდევ ერთხელ, რომ დღეს გვაქვს საკრალური დღე, შემოკარგებო. დღეს არის 02 თებერვალი, ანუ 02, კიდევ 02 თებერვალი 2020 2020. და საღამოს გველის 20 საათი, ისევ 20 და მერე გველის კიდევ 22 საათი, კიდევ 2-2-იანი. ამიტომ საკრალური დღეა ნუმეროლოგიის პრინციპიდან გამომდინარე, ამიტომ დღეს მოემზადეთ დრო კიდე გაქვთ. შეგიძლიათ სუფრაც შექმნათ, შეგიძლიათ სუფრის გარეშეც. თავარია გქონდეთ 2 სანთელი, თეთრი ფერის იქნება კარგი. ანთეთ და ჩაუთქვით რა გინდათ რომ მოხდეს თქვენს ცხოვრებაში, იოცნებეთ, სურვილები ასე ვთქვათ გამოსახეთ და გააყოლეთ აი ამ ცეცხლის ენერგიასაც ძალიან კარგად იმოქმედებს სხვა შორის და ასევე კარგი იქნება დაუშვათ თუ გვექნება ცალხელში სანთელი, მეორე ხელში დაუშვათ ღვინო, აქ გარკვეულ ლოცვასაც თუ ჩავატარებთ აი მამაუჩვენო მაგალითად ამის შემდგომ ჩაუთქვავთ მაგალითად რაღაც სურვილს, ხო? იქნება გენიალური და იდეალური. აი კიდევ ერთხელ მეორებ საკრალულ აი ამ დროს 20 საათზე დღეს და შემდგომ 22 საათზე შეგიძლიათ ორჯერ გააკეთოთ. შეგიძლიათ ერთხელ დავუშვათ 20-ზე ან 22-ზე და თუ ორჯერ გააკეთებთ კიდევ უკეთესი, ხო? აი ამ საათებში თუ თქვენ აი ამას ამ პროცედურას ჩაატარებთ, იქნება ძალიან კარგი, ეს მეტად ხელში უწყობს შემდგომ თქვენი ოცნებების განხორციელებას და მატერიალიზაციას. ამიტომ კუთხითაც დღევანდელი დღე გამორჩეულია. და კიდევ მოდით ამოშვეთ, რომ ხვალ დილით 11 საათზე თქვენ კიდევ ერთხელ ნახავთ ტელეკომპანია კავკასიის ეთერში ჩვენს გამოდელ გადაცემას. ასევე მოგხსენებათ, ახლა ვინც არ უყურა ალბათ თინა თოფურეს, მე მგონი ძალიან საინტერესო ინფორმაცია მოგაწოდა მან, მათ შორის ამ გრიპებთან დაკავშირებით და მამაპაპურ მეთოდებთან დაკავშირებით, იმუნიტეტის ამაღლებისა და გუშინდელ გადაცემას უსმენთ ლაივში ამათ შორის რადიო ფორტუნაში შუადღის გადაცემა 12 საათიანი. აქედანაც მიიღებთ საინტერესო ინფორმაციას. ნუ აქვე აუშვათ მოდით ისიც რომ პარასკევს თქვენ გახსოვთ კარგი ძალიან საინტერესო სტუმარი ყავდა ტელეკომპანია კავკასიაში დღეს 5 საათზე პატრონი ტარიელ ბიბილური ეს არის პიროვნება რომელიც არის ძალიან საინტერესო იმ კუთხით რომ მას აქვს შესაძლებლობა იმისა რომ სუჯოგ თერაპიის მეშვეობით უმკურნალოს ადამიანებს და აქედან გამომდინარე ტარიელი ეხმარება ძალიან ბევრ ადამიანს მან ისაუბრა ზოგად ფილოსოფიურ პრინციპებზე მოხსენება და ძალიან კარგი ფილოსოფოსია ამიტომ ბუდიზმს კითხულობდა მათ შორის ჩვენს უნივერსიტეტში ესეც იყო ჩემთვის გარკვეულწილად
აღმოჩენა და ამის გარდა უამრავი ნემსოთერაპიის, სუჯოთერაპიის მეშვეობით უამრავ ადამიანს ეხმარება იგი და ამ ხრივაც მისი ღვაწლი საკმაოდ დიდია და ტარიელი ძალიან საინტერესო პიროვნება როგორც მოსაუბრე და ასევე მოდით ავუშვათ რომ როგორც ასე ვთქვათ პიროვნება რომელიც ეხმარება ადამიანებს და კურნავს ყოველგვარი ქიმიის გარეშე ნემსოთერაპიით ხსნის მერიდიანებს იქ უშვებს უკვე ნათო ენერგიას რის შედეგად რას ქვია უკვე ენერგია გადის ამა თუ იმ ორგანოში და ადამიანი გაცილებით უკეთესად გზნობს თავს. ამიტომ ამ თვალსაზრისითაც ტარიელის ასე ვთქვათ ეს მოქმედება მე ჩემ თავზე მაგ გამოცდილი ძალიან კარგია და ხელსკობს იგი ასევე ადამიანის ადვილად გამოჯამრთელებას. აი ამ ხრივ ასე ვთქვათ ტარიელი ძალიან დიდ საქმეს აკეთებს და აი ვინც არ ნახა ეს გადაცემა შეგიძლიათ აი პარასკევის ჩვენი გადაცემა YouTube-ზე ძდებს შეგიძლიათ ნახოთ ესე იგი ტარიელ ბიბილურთან დღის 3 საათზე იყო და შაბათის გადაცემა რადიო ფორტუნაში ქალბატონ ასე ვთქვათ ქალბატონ ჩვენს თქვა დედოფალთან ჰომეოპათიისა რომელსაც ჩვენ ქალბატონ თინა თოპურიას სახელწოდებით სახელით ვიცნობ და სხვა შეს გუშინ მქონდა მას დაბადების დღე კიდევ ერთხელ მინდა მას მეულოცო დაბადების დღე და უსურო ყოველივე კარგი. ეხლა მე ასევე მოგაწვით ბატონ ტარიელის ტელეფონის ნომერს 571 44 55 14 ვიმეორებ 571 44 55 14 ტარიელ ბიბილური სუჯოთერაპიის ასე ვთქვათ ჩვენი ხელმძღვანელი რომელიც ასე ვთქვათ ხელშეუწყობს თქვენს გამოჯამრთელებას და ხვალდილი თქვენ კიდევ ერთხელ ნახავთ ჩვენ ტელეგადაცემას ეთერში 11 საათზე კავკასიის ეთერში ხვალ იმედის დილაში კიდევ ერთხელ გეწვევით და ვისაუბრებთ ასევე შემდეგ კვირის პერიპეტიებზე და ასევე ხვალ გაზეთი ასოლდასოვალი ჟურნალი თბილისელები მოგაწვით ინფორმაციას ჩვენს მოწოდებულს ასტროლოგიური პროგნოზის შესახებ და ყოველდღე თქვენცით რომ რადიო ფორტუნა ასევე შუადღის გადაცემის გარდა შაბათს ასევე ჩემს დილის გადაცემებს ახმოვანებს ეს დაახლოებით 15 წუთი რო აკლია დილით 9 საათს შემდგომ 10 საათს 11 საათს სამჯერ აქაც გაქვთ ცირეოდენი პროგნოზი იმ დღისა შესაბამისი ინფორმაციით ანუ ამ ინფორმაციით ხართ გაფრთხილებული შეიარაღებული და იმედია რომ იქნებით კიდეც წარმატებული ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მე მინდა დაგემშვიდობოთ კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ რომ გასაკუთრებულ ყურადღებას შემდეგ შაბათ კვირას მათ შორის უკავშირდება იგი საბსემთვარეობას და X-ეროზულას თქვა ნეგატიურ შეერთებას პლანეტებისა და ამიტომ შემდეგი შაბათი კვირა ვიყოთ ყურადღებით თუმცა შენო კვირა დღეს მე ამ შესახებ შეგახსენებ დღეს კი საკრალური დღეა მილოცავთ ამ დღეს და ვიოცნებოთ ვილოცოთ ჩაოვთქვათ რაიმე სასიკეთო რათა ვიყოთ უფრო ბედნიერები და წარმატებულები ამ ინფორმაციით საუკეთესო სურვილებით მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე